Salam, du passe en arrière le bon, mais ça me fait pas l'astre. La vraiment de la côté si tu en gagnes une lot, on y sait que tu as un thème à c'est populaire le programme. Romain Sasquia, c'est plénéri, lianéri, albat, il cite Perma. Aïe, programme Aris, t'as le talien verrouillé à Damien et Maro, sans programme, t'as mis en marche de la table, t'as le talien gagné programme, t'as mis deux chez Gavigue, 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 t'as ну так гуглит так адмоицерет არ არის პრობლემა თუ არა და ნახეთ ვიდეო მიდევს საიდან მიწერენ პროგრამებს და შეგიძლია თქვენს გადმოიწეროთ აი ეს პროგრამა ცოტა მოგვადგება მაგალითად ჩვენ ვაყენებთ ჩვენ კომპიუტერში ბევრ თამაშებს შემდეგ ვშლით ან პროგრამებს და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ინახება ესე იგი რეესტრში და ეს პროგრამა არის ესე იგი იმით კარგი რომ არის უსაფრთხო ესე იგი გადაგვიზიანებს ჩვენ კომპიუტერს ასე რომ ვთქვათ და გაწმინდა ჩვენ რეესტრს. მოდი ნახოთ გავანალიზოთ ჩვენი რეესტრი ასე პირველად. არა, რეესტრი არის. შემდეგ ეს არის ესე იგი პირველი აშიცა, ესე წმინდავს ბრაუზერებს, რა ბრაუზერებს ვიყენია და ესე იგი სხვა ესე კეშ ფაილებს, ასე რომ ვთქვათ, რაც არის კეში. მოდი გუგლს დავანებოთ თავი. ესე რომ ვთქვათ, ახლა ამ ეტაპზე და აი გავწმინდოთ ჩვენი კეში. მთლიანად გაწმინდა ჩვენ კეშს. განთავისუფლებს ესე იგი ადგილს, კეშს და კიდევ ესე გაწმინდავს ესე იგი ჩვენ კარზინას, ასე რომ ვთქვათ. ამინა გუგლის ის. შემდეგ, ნუ ეს გაიწმინდა. გაწმინდავს ძალიან ნისბად, ინდივიდუალ უნდა როგორც უყურებთ, მე ახლა მხოლოდ გუგლის დახურვას, ეს ამინა გუგლის გაწმინდა. შემდე გადავდივართ რეესტრში, რასაც ლაპარაკობთ. ახან აი რეესტრში ესე იგი ჯერეზებს რეესტრში, ესე იგი თანაწერებს, რომელიც უკვე აღარ არსებობს, ასე რომ ვთქვათ, არის დარჩენილი, რომელიც აღარ არის საჭირო. და უსაფრთხოდ ესე იგი წმინდავს რეესტრს. ნუ ჩვენ არანაირი პრობლემა შემდეგ არ შეგვექმნება. ამით არის ამ პროგრამის პლუსი და კიდევ აქვს სხვა ფუნქციები ახლავე. ну შემდეგ ესე ვაჭერთ ისправит ვაჭერთ აქ ისправит რომ მეჩენე და კეტავთ ну შეგვიძლია დავასკანოთ მეორედ იმიტომ რომ ზოგჯერ მეორედაც აქტებს ერთ ნახვაზე ყველას ვენახულობს და ვაკეთებთ მეორედჯერ უკვე მესამე აღარ არის საჭირო უკვე მესამე აღარ ამოვიდეს არაფერს ну ორჯერ უნდა ადასკანირება რა ასე როგორ შემდეგ გადავდივართ სერვისებში აი აქ სერვისებში ჩვენ გვინახავს ნახეთ რა პროგრამებს გვიყენია ამ რა პროგრამებს მიყენია მე კომპიუტერში და აი აქ შეგვიძლია ჩვენ ამოვშილოთ ესე იგი ნებისმიერი პროგრამა ну მაგალითად ამოვშლი ერთ პროგრამას რომელიმეს რომელიც არ გჭირდება თუ არის ესეთი ნახავა ახლა ну აი მაგალითად ეს პროგრამა არ მინდა და ვაჭერ აქ დეინსტალაციას ვაჭერ ტოკენს და პროგრამა იწება ჩაულებრივად. აი პროგრამა წაიშალა, ნუ ახლა კომპიუტერს გადავდივართ ვალიდა, ამიტომ რომ ვაჭერ არას. და ასე შემდეგ, თუ შეგიძლიათ ესე იგი წაშალოთ აგინოთ თქვენი პროგრამა, რომელიც აქტივდება პირველად და უცებ და მარტივად. შემდეგ გადავდივართ ავტო და მუსკაში, ეს ვინახეთ, აქ რა ერთება კომპიუტერი, გავაკეთეთ ეს ტელეგრამზე, აქ რა ერთება კომპიუტერის ჩართვის დროს. აი მაგალითად ეს არ მინდა ავტომატურად რომ ჩაირთოს კომპიუტერის ჩართვის დროს და აქ ვთიშავთ. ვაჭერთ გამორთვას, აი გამოვირთო, ეს აღარ ჩაერთება კომპიუტერ ჩართვის დროს, ეს უკვე პირდება, ეს მინდა, ესეც არ მინდა რომ ჩაერთოს ავტომატური ჩართვის დროს და ამასაც გამორთავ, აი ესე და ასე შეგვიძლია შემდეგ ჩართოთ, თუ გვინდა რამე ჩართვა ისე, დავაჭერთ ჩართვას და ჩართვათ, ახლა გამორთოთ. შემდეგ აქ ესე დისკის ანალიზი. ასე ვთქვათ. პლუს აქვს დისკს, ესე იგი C დისკზე, D დისკზე, მაგალითად სიმღერები, ვიდეოები და ასე შემდეგ, სხვადასხვა ფაილებს ეძებს ორი ერთნაირი ფაილი თუ არის რამე, აჭერთ ესე იგი სკანირებას და ესე იგი ორი ერთნაირი ფაილს ეძებს და თუ არის ეს ორი ერთნაირი ფაილი, იმ ფაილებს შემდეგ წაშლით. მაგალითად სიმღერა გადმოწერილი აქვს ორიჯინალ ვიდეო ასე შემდეგ, რომ ყველა და დაიკავს ადგილი ესე იგი ჩვენ დისკზე, იმ ფაილებს შემდეგ წაშლით. ნუ შემდეგ ჯერ დაიწყებს ძებნას და აჭერთ აქ ნაიძი, რომ ესე იგი მოძებნის იმ ფაილებს შემდეგ კიდე წაშლით, კიდე შეუსვით სახელს, სხვადასხვა სახელი ხდება და ასე შემდეგ. კიდევ აქვს ეს სისტემის აღდგენა, ნუ სისტემის აღდგენა იმ შემთხვევაში თუ გაქვთ თქვენ ჩართული ესე იგი ოფიციალურად ესე იგი ინდოუში სისტემის აღდგენა, მე ახლა ჩართული მაქვს და აი ბოლოინგეს მიჩვენებს და დავაყენებ ბოლოს, შემიძლია ავაღდინო ამ პროგრამის დაყენებამდე და ასე შემდეგ. ნუ კიდევ აქვს ესე იგი დისკის, მაგალითად დისკზე კიდე ყველაფერი წაშლა, ესე იგი შლის და აღენეთ ესე იგი 7
რახოც ანუ 95 რახოც, ნუ წაშლის ისე რომ შემდეგ ვეღარ აღდგენთ ვერაფერს. ესე იგი თუმცა ფეშკაზე წაშალოთ ისე რამე რომ შემდეგ ვეღარ აღდგინოს. აკეთებთ 95 რახოც და აჯერთ წაშლას და იშლება ყველაფერი ჩვენ დისკზე ან ფეშკაზე და ასე შემდეგ. Ну, а на стройкеში არაფერი არ გინდა. Ну, ასე შემდეგ ეს ფუნქციები გაგაცანით უკვე ყველა რა ფუნქციებიც გქონდათ. აი თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არქი თუ არა ხარ ჩვენი არქის გამომწერი, ეს არის არქი როგორ. ეხლა კი გემშვიდობებით, დროებით მომავალ შეხვედრამდე.